Zamtri sezonis dadgomastan ertad mosakhleobistvis qolaze aktualuri sakitxi gatboba. Adgiloprivebi Borjomshi tiritadat gatbobis or sashvalebas sashishe mirkansa da bunebriu airs mimartaven. Rogorc 75 tsilis Neli Kupradzem ganatsxada mistvis komfortuli bunebrivi airi sargebloba. Atsxadebs rom gazita da sheshit gatboba ojakhistvis titkmis mzgavsi tanxajdeba. Ძალიან რთულია შეშიშისა. Უნდა დააპო, უნდა გაწმინდო ღუმელი ესა და ეს პროცედურა უკვე მოხუცებული ვარ და აღარ შემიძლია და თანაც თითქმის იგივე ჭდება. Სამი პატარა მანქანა ყოველ ზამთარს მომაქვს, იმიტომ რომ დილით ადრე ვდგები ღამე გვიამწვები და სულ არის ჩართული. საშუალოდ ალბათ 80 ლარი, საშუალოდ. Ну, ხანდახან ცოტა ნაკლები, ხანდახან ცოტა მეტი. Გათბობის რომელ საშუალებას მიმართავენ ადგილობრივები ზამთარში? Ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად მოსახლეობას მიმართეთ. Როგორ მეყიდა შვილო შეშ 150 ლარი საჭმელში ხმარო გასონებაში სადა მილიონერი არა ვარ შვილო და რა ვქნა ჩვენთან გაზი არც არ და რომ იყოს გამოიყენებდით რატომ არ გამოვიყენებდით გაზი რო იყოს აბა იმდენ წვალოთ შეშაც გვაქვს გაზიც და გვაქვს შეშაც ფეჩი გვიდია ძირითადად იმიტომ რომ ძალიან ბევრს წერს გაზი საკმაოდ ბევრს წერს და ძალიან ფუფუნებაა უფრო მეტად ვიდრე შეშა. გაზიანში. და რატომ უფრო იაფიჭდება თქვენი აზრით? უფრო სუფთაა და იმიტომ. ვიცირე შეში თიაფიჭდება, ესე გამიგია. შეში თავჭებოდი წელს გაზი თავჭებით. იმიტომ რომ შეშა ვეღარ მოვიტანეთ. შეშით. აი რატომ უფრო იაფიჭდება თქვენი აზრით? ყალება, მაგრამ იაფიჭდება. ხლა რა გვაქვს საშუალება იმდენი რომ გადავიხადოთ გაზის თარიღი? გასულ წლებთან შედარებით ბუნებრივი აირით მოსარგებლე ოჯახების რაოდენობა მკვეთრად გაიზარდა, თუმცა ბორჯომში გამოკითხული მოსახლეობის უმრავლესობა კვლავ შეშით ტბება.